გამარჯობა ყველას, შუადღე მშვიდობისა. ყველას, ვინც გვისმენს, მიყურებს, ყველას გამარჯობა. ჩემს მხარდამჭერებს. ლაივისთვის ეს მაინდა-მაინც კარგი დრო არ არის, მაგრამ რახან სამწუხაროდ მე ხშირად არ მაქვს ბევრი დრო ამ ბოლო დროს და ამაზეც მოგიყვებით ეხლა. ამიტომ გადავწყვიტე, ახლა გავიდე ეთერში, ერთი წამით დაველოდოთ ცხების შემოსვლას. გამარჯობათ. გამარჯობა. ესე იგი შუადღე მშვიდობისა ყველას. ჯერ დავიწყებ მადლობით, ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც მომყვებით. აგერ 153,000 გამომწერი ყავს უკვე ამ page-ს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არაფერს არ ვასპონსორებთ, არ ვაფინანსებთ, რეკლამებს არ ვუშვებთ. ეს არის თქვენი პირდაპირი ინტერესი და მხარდაჭერა. აბსოლუტურად სუფთა ციფრები არის ეს ყველანაირი რეკლამებისა და ბუსტების გარეშე. მე ვხედავ ასევე თქვენს წუხილებს, რომელიც ეხება ფასებს და ხელფასებს საქართველოში. წინა, როდესაც ჩავწერე ერთ ჩვეულებრივ კაფეში, თაწმინდაზე ამას, ვიცი, უკვე 100,000 ნახვა აქვს და მესმის, რომ განსაკუთრებით მშობლებს გვტკივა გული იმაზე, რომ ბავშვს რომ გაასეირნებ. გამარჯობათ, როგორ ახართ? გამარჯობა. ბავშვს რომ გაასეირნებ, ამ დროს გული გტკივა ადამიანს, რომ არა გაქვს საშუალება, რომ ბოლომდე დაისვენო და აკატავო საქანელაზე და ასე შემდეგ. ეს მესმის და ეს იმის ბრალია, რომ საქართველოში ეკონომიკა არ გვაქვს, ინვესტიციები არ შემოდის და რეალურად ფასები აწეულია ტურისტების გამო, ტურისტების შემოდიდების გამო. და მინდა გითხრა და ის ნედლეული, რომელიც იყიდება ყველგან, ეს ყველაფერი არის იმპორტული შემოტანილი ნედლეული. აი ხა შემოვიდა უკვე პოსტეული და ნედლეულმა ხო დაიწია ფასებში, ხო? იმიტომ წარმოება, ქართული წარმოება არის გამოსავალი მხოლოდ და მხოლოდ. მაგრამ ეხლა მთავარი რა მინდოდა მეთქვა, ბევრ რამეზე მაქვს სასაუბრო. ჯერ ეს ერთი, ესე იგი, თუ ხშირად ვერ მხედავთ ტელევიზორში, იმის გამო არის, ჩემო კარგო ხალხო, რომ არ ემთხვევა ეთერები ჩემ სამუშაო დროს. მე ვმუშაობ, ამჯერად ლექციებს ვყიდულობ ისევ როგორც ყოველთვის უცხოეთში, ხან ფიზიკურად მიწევს დასვლა, ხან ონლაინ ჩართვებით მაქვს და ეს ლექციები ხშირად არის საღამოს ხოლმე ან დღე არის, განსაკუთრებით ეხლა არის ზაფხულის სემესტრი და შესაბამისად ძალიან ბევრი დატვირთული გრაფიკი მაქვს, ამიტომ შეიძლება ხშირად ვერ ვნახოთ ტელევიზორში და ამიტომ აქედან გავდივარ ეთერში, როდესაც მე მაქვს ამის შესაძლებლობა. დღეს გავვრცელდა ინფორმაცია, ჩვენ გავავრცელეთ ინფორმაცია, ჩვენ და პარტიამ ხალხისთვის, რომ ჩვენ ვაგრძელებთ დამოუკიდებელ საქმიანობას და გამოვედით კოალიციიდან. ეს იყო, ვინც იცის, ვინც გვადევნებს თვალყურს და გვისმენს, ეს იყო მოსალოდნელი, კარგად კოალიცია ჩვენ შევქმნით არჩევნებისთვის. მე მაშინ ჩავთვალე და ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, რომ აუცილებელი იყო, რომ დაგვეზღვია თავი, რომ ბიძინა ივანიშვილს არ მოეპარა ჩვენი ხმები და შემდეგ ეს ხმები არ წაეღო საქართველოს დამოუკიდებლობის საწინააღმდეგოდ. ანუ ბარიერსი აუცილებლად უნდა გადაგველახა ჩვენ და სხვა პარტიებს და გავაკეთეთ კოალიცია. მესმის, თქვენ მე მწერდით, გამარჯობათ, როგორ ახართ, გამარჯობათ, არა მიშავს, როგორ ხართ, ბოდიში ლაივით გავდივარ, 5 წუთში დაგიბრუნდებით, ეხავე, კი. მე მესმის, რომ ბევრს არ მოგეწონათ, ვიცი, რომ ბევრს არ მოგეწონათ, ზუსტად 5 წუთში მორჩებ.
და ვიცით რომ არ მოგეწონათ, გასაგებია და ხშირად ხდება ხოლმე კი ესე არის, რომ გულისწყრომაც მივიღე თქვენ წერდით, მაგრამ ძალიან რამდენიმე მაგარი საქმე გამოვიდა აქედან. ჯერ ერთ-ერთი მე ვფიქრობ რომ მიუხედავად იმისა რომ შეიძლება რა თქმა უნდა ვიღაცასთან თანამშრომლობა ადვილი არ არის, ჯობია მარტო იარო და შეუბერო როგორც გინდა შენ ჯგუაზე. თანამშრომლობა ოჯახში, სამსახურში ადვილი არ არის. ეს ნიშნავს რომ შენი თავი ცოტა უნდა გადადო და კომპრომისი ისწავლო. და ბუნებრივია შეიძლება ეს თანამშრომლობა ადვილი არ იყო და ჯობდა რომ უფრო ადვილი იყო რომ მარტო ყოფილიყავით, მაგრამ ეს ჭირდებოდა სამშობლოს და შესაბამისად მე და ჩემმა პარტნიორებმა ეს გადაწყვეტილება მივიღეთ და ეს გადაწყვეტილება იყო სწორი გადაწყვეტილება მაშინ. ეს კოალიცია იყო საარჩევნო კოალიცია და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ყველა ამომრჩეველს, ყველა მხარდამჭერს, ყველა გულითად ადამიანს, რომელმაც მისცა კოალიციას ხმა. შეიძლება იმიტომ რომ ბევრი მეუბნებოდა რომ აი შენი გულისთვის, იმიტომ რომ არ იყო შეიძლება იდეალური, მაგრამ ეს იყო საჭირო და ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ამავე დროს ამ კოალიციამ გააკეთა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. ჩვენ დავანგრიეთ ორპოლუსიანობა. რატო არის ახლა ბიზნესია გადასული და აგერ მისი დამქაშები რატო არიან გადასული დაჭერებზე და პარტიების გაუქმებაზე? იმიტომ რომ ის თამაში რაც ადრე მათ ჰქონდათ, ნაცია, ყველა ნაცია, ყველა ნაცია, აი ეს თამაში აღარ მუშაობს. თქვენ ამის აღარ გჯერათ, მიუხედავად იმისა, რომ აგერ რაღაცა აგერ არის ტელეკომპანია ნადეჟდა და უშვებს ამ პროპაგანდას, თქვენ ამის აღარ გჯერათ. თქვენ ხმა მიეცით სხვადასხვა ოპოზიციურ ძალას. ნაცები იქით, ჩვენ აქეთ. კატო იქა, ქვილი აქა. და შეიქმნა 4 დიდი გაერთიანება და ეს იყო მნიშვნელოვანი. მე თქვენ გამახსოვრებათ, ვინც ხმა მომცა 2020-ში თვითმმართველობის არჩევნების დროს, ვინც ხმა მომცა 2021-ში თბილისის მერის არჩევნების დროს. თქვენ იცით რომ მე სულ ამას ვამბობდი, რომ უნდა დააგვემთავრებინა ორპოლუსიანობა. სანამ იქნებოდა ორპოლუსიანობა და სანამ ოცნებად ყველას დაუძახებდა. ეხლაც ვეძახიან უბრალოდ ხალხს, რომ არ ჯერა ეს კარგად გამოჩნდა არჩევნებზე და ეხლა რა დარჩათ, გადავიდნენ იმაზე, რა ქვია, ის დაჭერებზე და რაღაცა Facebook პოსტებისთვის აპირებენ, რომ ხალხი დასაჯონ. მე მთელი წიგნი მაქვს დაწერილი სასამართლო კლანზე. Facebook პოსტი რა თქმა წიგნი მაქვს დაწერილი სასამართლო კლანზე. ხო და დავანგრიეთ ორპოლუსიანობა, როგორც გავაკეთეთ ჩუღურეთის არჩევნებში, რომ გავედი არჩევნებზე, აქეთ იყო ქართული ოცნება, იქით იყო ნაციონალური მოძრაობა. და ვამბობდი, რომ ეს გასაკეთებელია და შეიქმნა 4 გაერთიანება. ჯერ ეს ერთი. ეხა მეორე კოალიციური მუშაობა. ნახეთ, ვერავინ ისეთი სისტემა არის ჩვენთან ევროპული, რომ ვერავინ ვერ შეძლებს გააკეთოს რაღაცა მიიღოს 60%, 70% ეს ამბავი დაასრულებულია, იქნება ალბათ აგერ უნგრეთში არის და უნგრეთის ოპოზიცია იღებს 40% აქ. კი, ჩვენ შევძლებთ აუცილებლად, მე შევძლებ რომ ვიყოთ ლიდერები და შეიძლება იყოს სერიოზული განსხვავება სხვა ოპოზიციურ პარტიებთან, მაგრამ კოალიციური თანამშრომლობა დაგჭირდება და ეს იქნება საშუალება, რომ არავინ არ გაპატარ დიქტატორდეს, ხო? და ამის გამოცდილება ჩვენ შევქმნით. 4 გაერთიანებამ, რომლებმაც ერთად ვიმუშავეთ. მაგრამ ეხლა დადგა სხვა რამის დრო. დიდი მადლობა ავტო. დიდი მადლობა ყველას. ეხლა დადგა სხვა რამის დრო. ჯერ ეს ერთი არჩევნების საკითხი დასრულდა და მეორეც ერთი. ვისი დრო არის? ჩვენ თანამშრომლობთ აქტიურად ევროკავშირის სოციალ-დემოკრატიულ პარტიებთან. ეს არის უდიდესი გაერთიანება ევროპარლამენტში, ანუ იქ სადაც ჩვენ უნდა წავიდეთ. ხედავთ ფოტოებს ჩემ არხზე, რომ იქიდან ხალხი ჩამოდის, ჩვენ დავდივართ, თანამშრომლობთ.
ჩვენ გვაქვს ფასეულობრივი თანხმედრა, ჩვენ მეგობრობთ და რეალურად ახლა ევროპა ხო ჩვენი სახლი არის, იქ მივალთ აუცილებლად. შევალთ, შევქანდებით. აი, ხო გახსოვთ ქართველები რომ აწეული დროშებით რო შედიოდნენ იერუსალიმში. ხო გახსოვთ ისტორიიდან ეს საამაყო დრო. ასე აწეული დროშებით შევალთ ჩვენ ევროკავშირში. უეჭველი. ხო და ამას ჭირდება ურთიერთობების გაბმა, თავის გაცნობა და მათთან მეგობრობთ ჩვენ. და კოალიციის ფარგლებში ეს არ იქნებოდა შესაძლებელი, იმიტომ რომ ამას ჭირდება რომ იყო დამოუკიდებლად აშენო პროგრამები, დამოუკიდებლად იმუშაო ხალხთან და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ ახალ ეტაპზე გადავდივართ პარტია ხალხისთვის. ამ თანამშრომლობას ევროპულ სოციალ-დემოკრატებთან ვაგრძელებთ და ევროპულ სტრუქტურებთან და შესაბამისად ის ეტაპი, რომელიც იყო უკვე უკან ჩამოვიტოვეთ. ესე არის ყველა თავი, ხო იცით, დასრულდა იგი სიზმარი, როგორც ვეფხის ტყავსანში, ყველა თავს აქვს რაღაც დასაწყისი და დასასრული. აი ამის თქმა მინდოდა, ბევრი რაღაცეები კიდე მაქვს სასაუბრო, მაგრამ ეხლა დრო არ მაქვს, სამწუხაროდ მოგვიანებით დაგიბრუნდებით ყველას. რაიმე კითხვები თუ გაქვთ მოსაზრება სასაუბრო, ყველა აქა ვარ, ყველა მესიჯს ვკითხულობ და გელით დროებით.